ერთი საბჭოს დეპუტატები ორ შაბათს გადაცემა დიალოგში გაკეთებულ შეფასებებს გამოეხმაურნენ, სადაც ჩუახევის საკრებულოს დეპუტატი ქართული ოცნებიდან საკანონმდებლო ორგანოს სამარცხვინოს უწოდებს. ოთარ სურმანიძის შეფასებით უმაღლესმა საბჭომ შეარცხვინა ქართული ოცნება, ქვეყანა და რეგიონი. საკანონმდებლო ორგანოს წევრებს კი მოფუსფუსე დეპუტატები უწოდა. ჯემა ფუტკარაძემ და მედია ვასაძემ უმაღლეს საბჭოში კოლეგებს ოთარ სურმანიძის განცხადებაზე რეაგირებისაკენ მოუწოდა. ავთანდილ ბერიძემ კი პრესცენტრს გადაცემა დიალოგის ჩანაწერის გაკეთება დაავალა. ჩაქვი არის სირცხვილი რა ყველას. ანალოგიური იმას ბარანს ვერ გავალე. ანალოგიური უმაღლეს საბჭო, აი სირცხვილია რა. ოცნებაში არ ცხვინა, ქვეყანაში არ ცხვია, რეგიონში არ ცხვია. ვინ ბატონოსთან? აი ხამ მოფუსფუსე დეპუტატები. კი ბავშვი, ერთის ორგანიზე ახლა ეს მე ვერ ვიტყვი, მაგრამ მეგონია არაადეკვატური იყო, ნასულა მიყო რა მდგომარეობაში იყო ხო? და შეურაცხყოფა მიაყენა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს. აი ამიტომ ვთხოვ. აი ზუსტად ასეთი განმარტებები გააკეთა ოთარის ურბანიზმ და ამით შეურაცხყოფა მიაყენა აბსოლუტურად თითოეულ თქვენ დაგრაბას. სამსახურმა ამოიღეთ დისკზე ერთი და მეორე ტექსტი და მომაწოდებ. დღეს რომ მომაწოდებ.